პოლონელმა ჯარისკაცებმა პტრის პოზიციებზე შეტევა გაითამაშეს. წვრთნები ეგრეთ წოდებული ვიშეგრადის ქვეყნების ნატოში გაწევრიანების 20 წლის თავს ეძღვნება. ვიშეგრადის ოთხეულის უნგრეთის, პოლონეთის, სლოვაკეთის და ჩეხეთის ლიდერები ამ თარიღის აღსანიშნავად ერთმანეთს ვარშავაში შეხვდნენ. უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში ჩვენმა ქვეყნებმა დაამტკიცეს, რომ ისინი ნატოს ღირსეული წევრები არიან და ალიანსმა კი აჩვენა, რომ ის უტყუარად რჩება საერთო უსაფრთხოების გარანტორად. ლიდერებმა ყურადღება 21 საუკუნეში ნატოს ცვალებად როლზე გამახვილეს. ევროპის უსაფრთხოება დღეს მერყევია. სწორედ ამიტომ იზრდება ნატო. ჩვენ ვამაყობთ, რომ ტერორიზმის წინააღმდეგ ვიბრძვით არა მხოლოდ სიტყვებით, არამედ ჩვენი ჯარისკაცებით. ფაქტი, რომ ჩვენს ქვეყნებს არ სურთ ომი და არ არიან დაინტერესებული მისი წამოწყებით, არ ნიშნავს, რომ სხვები არ იყენებენ არასტაბილურობას აღმოსავლეთ ევროპაში საკუთარი ინტერესების გასატარებლად. ეს პირველი ჯავშან სატანკო ბრიგადაა, რომლის ჯარისკაცებიც მალე ავღანეთში ნატოს მისიაში ჩაერთვებიან. ჩვენ ნატოს წევრობა გვესმის არა როგორც სხვის მიერ ჩვენი დაცვა, არამედ ასევე როგორც ჩვენი აქტიური პასუხისგებლობა და პასუხისგებლობა ჩვენი წევრებისადმი. ჩვენ ძალიან სერიოზულად ვუდგებით კოლექტიური თავდაცვის ვალდებულებას. ცენტრალური ევროპის სამი ქვეყანა სლოვაკეთის გამოკლებით ნატოში 1999 წლის 12 მარტს მიიღეს. სლოვაკეთის წევრობის გადადება მაშინდელი პრემიერ-მინისტრის ვლადიმირ მეჩიარის პოლიტიკის გარშემო არსებულ უკმაყოფილებას მოჰყვა. სახელწოდება ვიშეგრადის ოთხეული დუნაიზე მდებარე უნგრული ქალაქიდან მოდის, სადაც ეს ქვეყნები ერთმანეთს პირველად 1991 წელს შეხვდნენ.